გიორგობა. ბევრი ხალხი იქნება, კი, ჩვენთან. თქვენ აღნიშნავთ ხო ჩვეულებრივად? როგორ არა, ეხლა ჩვენთან თბილისიდან მოვლენ სტუმრად გიორგობაზე. ჩვენ ჩამოვალთ. ამის დიდი იმედი გვაქვს. მობრძანდით. ისინი თქვენი შვილიშვილები არიან? აი, ორი გოგო კი. ერთი ის, ერთი ეს. ჩემი შვილიშვილი. აი მე სახელები? მარიამი და თამარი. ო, ორი დიდებული სახელი. სამი შვილიშვილი მყავს ჩემთან. რო გავიცნოთ შეიძლება? კი, როგორ არ შეიძლება? რო დავძახოთ? მარია! თამარი! აი გაგიცნოთ. ესენი არიან ჩემი შვილიშვილები. თქვენი ძირძველი ქართველები ხართ და ამიტომ უნდა გიცნობდეთ ჩვენ. ვამაყობთ თქვენით. ნამდვილად, შემონახული ტრადიციებით და ენით, რაც მთავარია. აბა. ბაბაჯანაშვილი უი, არა მართლა. მერამდენე კლასში ხართ? აი ასეთ სიტუაციებში აქ ხო ქართული ინარჩუნებს ტრადიციებსაც, რაც მთავარია, მრავლდებით. ნამდვილად გმირები ხართ. ჩვენი დღევანდელი დროის გმირები ხართ. სოფელი იყოს და არსებობდეს სოფელი, უნდა იყოს. თქვენი ენა შემონახული რო გაქვთ. ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის. ეს ჩვენთვის სანატრელია. განამ ამას პირფერობით გეუბნებით. მართლაც გეუბნებით, გაკვირვებული ვარ, ქალი დავბერდი და მე ასეთი რამე არც ვიცოდი თუ იყო, მართლა არ ვიცოდი. აი საამაყო ხალხი ხართ თქვენ, რომ აი ამ პირობებში, აი ამ სიტუაციაში, აი მართლაც ასეთ გაუსაძლის პირობებში თქვენ აი შემოინარჩუნეთ ყველაფერი ჩვენი ძირძველი ქართულობა და ტრადიციები და ყველაფერი. გამრავლოთ ღმერთმა. და ელემენტარული აი ეს სტუმარს მოყვარეობა, რომლითაც თქვენ დღეს უბრალოდ წყლით გაგვიმასპინძლდით, მაგრამ ქართული გულით და ქართული სულით. ნამდვილად რა თქმა უნდა, ეხლა რა. ჩვენ სურვილი აქედან აღარ გვინდა რომ წავიდეთ. მართლა არ გვინდა, მართლა. წავიდეთ, ყავა დავლიოთ, ჩაი დავლიოთ. იმდენად შეგვაყვარა აი თქვენმა სიტუაციამ, აი ეს ისა თქვენი თავი, მართლა გეუბნებით, ჩვენ ამას მონატრებულები ვიყავით. არ ვიცოდით, მართლა გეუბნებით ამას. ეს არის პირდაპირ გულიდან წამოსული. გადმოცემით ვიცოდით, რომ ეს იქნებოდა ძალიან დიდი გულის ტკივილი, როდესაც ჩვენ თბილისში დაბრუნდებოდით და აი ეს სიტყვები ახდა რა, ნამდვილად ახდება და ნამდვილად. ეს ცრემლებით დავბრუნდებით. ეს არის სამწუხარო. ჩვენმა ახალგაზრდობამ, აი ეს არ იცის. ქალი დავბერდი და მეც პირველად გავიგე ეს ყველაფერი. და ჩვენმა ახალგაზრდობამ ეს არ იცის. ეს უნდა მივიტანოთ ახალგაზრდობის გულამდე, სულამდე, რომ იმათმა ამათი ფასი იცოდონ. ნამდვილად. აი ეს სხვათა შორის, აი ეხლა მე იმ დროს ვაფიქსირებდი მგზავრობისას, რომ ბოლოს აქ მხარეში ვიყავი 40 წლის წინ, 74 წელს. და იმხელა ცვლილებებია, რაც გახდა ეს, მაგრამ აი ეს ქართველობა მაინც მართლა შენარჩუნებულია, იცით? აი და ეს იმდენად გულთან მისატანია, რომ მართლა ცოდვაა საქართველო ასე ქართული სტუმართმოყვარეობა. მოდი ჩაი მაინც დავლიოთ, რომ არ ვიცი რა, აი როგორ სიტყვებითაც ვერ გადმოვთქვათ, მართლა აი თქვენ ამ მდგომარეობას აი სიტყვებითაც ვერ გადმოვთქვათ. აი ბედნიერი ქალი ვარ, რომ მე ეს ყველაფერი ჩემ სიცოცხლეში ვნახე და მოვესწარე. ნამდვილად ბედნიერი ვარ. ღმერთმა გამრავლა. რწმენა შეგინარჩუნოთ. თქვენ შეგინახიათ ეს რწმენა და ჩვენ კიდე ნაწილობრივ ჩვენ ვერ ვიცავთ ჩვენ სარწმუნოებას. იქით რომ რომლებიცა ვართ ჩვენ იქით და თქვენ აი ამ გაჭირების ხანში რაღაც სარწმუნოება და ყველაფერი სიძველი შემონახული გაქვთ. აი ეს ყველაზე მეტი დასაფასებელია თქვენ. მაგრამ არ ვიცი. რაც ტრადიციები არის, ყველაფერი როგორ შეიძლება გამოთქვა ეს, აი როგორ შეიძლება გამოთქვა? მივსდევთ ადათ წესებს. მე არ ვიცი. ღმერთმა სიკეთე მოგცეს, გამრავლოთ. გაგაძლიეროთ რწმენაში. ეხლა აღდგომა არის, ეგეც ვიცით. ვიცით, გავიკითხეთ, მარხვასაც ინახავთ ჩვეულებრივად ისე. ექვში ღმერთმა შეგიწინოთ ყოველი. გიორგობა. თბილისიდან ჩამოვლენ სტუმრად გიორგობა. ჩვენთან გიორგობაზე. დიდია დღესასწაული. ძალიან კარგია, ნამდვილად. ჩვენი მძღოლი, უაღრესად განათლებული, აი თქვი რომ მძღოლია. უაღრესად აი არ ვიცი მე განვითარებული პიროვნებაა. ახალგაზრდა კაცი, რომელმაც ყოველივე თითოეული სიწმინდის ფასიც იცის. ადგილმდებარე ტერიტორიაც კი იცის. სამწუხაროდ აი ადგილობრივებს რომ ესაუბრეთ. ამას ყველაფერს რომ ჩვენ ეს გავიგოთ. ადგილობრივებს რომ ესაუბრეთ, ჩვენი ძღოლი ხო ოთარაშვილია და გვითხრა რომ აი ოთარაშვილების სოფელი უკვე აღარ არსებობსო რა, უკვე განადგურების პირას არისო და აი ეს ძალიან სამწუხაროა. რა ვიცი. მე ისეთი მადლობა მინდა ამ ძღოლის მიმართ გამოვთქვა, რომ აი გეფიცებით, აი საკუთარი შვილივით ალბათ იმდენად შემიყვარა, რომ აი ეს ყველაფერში გაგვარკვია ჩვენ და არ ვიცი რა. გაუგნებული ვარ, აი სიტყვებიც არ მყოფნის, რომ იმდენად აი რამდენადაც კმაყოფილი ვარ, აი ისეთი სიტყვები არ მყოფნის, რომ მე ეს ყველაფერი ვთქვა. მადლობა ყველაფერს. აქაურ ქართველებს. მადლობა თქვენც. თქვენგან ისე აი გვანც აგერ არის.